ხო? ახლა ებიხება? Pomagari. Victor Kalisacin. Გამოშვა, აქ მოვახლა თვითონავე და Victor Kalisacin ამდე გუნდა შემოვიდა. ეს სინამდვილეში არის პირველი მაღალ ტექნოლოგიურ ქართული პროდუქტი, რაც ხშირად საქართველოში შექმნა. განჩენ ყველაფერი რაც ხონდა ჩვენ ადრე ეს სხვა მხრიდან იყო გადმოღებული. და მთელი უპირატესობა არის ის, რომ როცა უცხოეთში ყიდულობ, შეიძლება ვიც გამყიდველმა ბოლომდე არ მოხდეს ტექნოლოგია, ან და პირიქით შენ ტექნოლოგია გაუზიაროს მოწინააღმდეგეს. ამას ვერავინ ვერ გაუზიარებს ეს ჩვენია. და თორე პერსპექტივა ხა ეს არის ესე დასაწყისი მარტო პერსპექტივა რომ ბევრად დიდები გავაკეთოთ, ბევრად უფრო დახვეწილები, ხო? მაგრამ ძალიან ცოტა ქვეყანას აქვს ეს ტექნოლოგია და რაც თავარია რომ ეს არის ეს სამხედროს გარდა კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს რომ ინტელექტის და ინტელექტუალური ცოდნის და ტექნოლოგიების განვითარების თვალსაზრისით საქართველოში. რამდენია სამხედრო საინჟინეროზე წელს რამდენი შეაბარებს 70 კაცი ხო? რამდენი ადგილია? ხედავ, ესე იგი საქართველოში ახალგაზრდები მიხვდნენ რომ ამ დარგს აქვს დიდი პერსპექტივა. ამ დარგს აქვს დიდი პერსპექტივა ქვეყნის თავდაცვისთვის და მე არის დიდი პერსპექტივა კომერციალიზაციის თვალსაზრისით. ქართველებს აქვს ნიჭი სამხედრო ინჟინერიის. ამერიკული ყველაზე მაგარი ამერიკული თვითმფრინავი მოიგონა ქართველი შვილი. ბიათი ხო? და უამრავი სხვა ნადირაშვილის არის რაკეტები რომლითაც რუსები გვიტყავდნენ. ასე რომ ჩვენ გვაქვს ეს ნიჭი. და თუ არა გვაქვს ეგრე ჩანს. ეს არის დასაწყისი. ეს არის ახალი დიდი საქართველოს ახალი სფერო ეხსნება მთლიანად. სამხედროში კი არა, მთლიანად ახალი სფერო ეხსნება. ეს არის მაღალი ტექნოლოგიების. ამას მოყვება უამრავი სამოქალაქო პროდუქცია ასეთივე ხარისხის და მიმართულების. და ჩვენ უნდა ვისწავლოთ აბსოლუტურად ყველაფრის გაკეთება, რისკის გაკეთება სამშობლოში და ყველაფრის გადატანა შეელოს. ესე სადაც ერთ წელიწად ნახევარში ეს შევქმნით, კიდე ერთ წელიწადში ამას ისე დავხვეწავთ, რომ ნუ წელიწად ნახევარში მაქსიმუმ ყველა მსოფლიო ანალოგს გაუტოლდებით. სიდიდით და ტექნიკურ პარამეტრებს. წელს გამოვიყავთ ესენი აღლუმზე. შემდეგ აღლუმზე გამოვიყავთ 5-ჯერ დიდები და 10-ჯერ დიდები. ამაზე ცალკე ხო იმუშავებს, როცა სერიული წარმოება ეწყობა რამდენიმე ასეულ კაცს. აი დამატებით დასაქმებული ადგილი. ეს არის ჩვენი და ყველაფერს ვქვნით ჩვენ. ასე რომ აღარავის აღარა ვართ დამოკიდებული. და იქით ეს იქნება ჩვენი დიდი საექსპორტო პროდუქტი. და სხვა ჩვენს მინდა გითხრათ, რომ მართლა ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამ სოფლიოში ამის გატანას. საქართველოს უნდა დაიწყოს მაღალი ტექნოლოგიების ექსპორტი.